როგორც წინა ვიდეოში დაგვირდით, ამჯერად გაჩვენებთ თუ როგორ შეგვიძლია სასკოლო ვიქტორინის პროგრამისთვის კითხვები დავაგენერიროთ სულ რაღაც რამდენიმე წუთში. პირველ რიგში გავიაროთ ავტორიზაცია. ამ შემთხვევაში თამაშის დაწყება გაგრძელების გვერდით ნიშანი გვიჩვენებს, რომ ნული კითხვა არის ჩატვირთული სისტემაში, ზოგადად ყოველ ჯერზე ახალი კითხვა კითხვით უნდა დავტვირთოთ, ესე ვთქვათ, პროგრამა. ხოლო ის ძველი ტესტები უნდა შევინახოთ ფაილის სახით, ამაზე წინა ვიდეოში გესაუბრეთ. იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნათ ტესტები ხელოვნური ინტელექტის მეშვეობით, უნდა გადავიდეთ მთავარ მენიუში და დავაწვეთ ღილაკ დახმარება. აქ ნახავთ ასეთ სურათს. არის პატარა განმარტება, მოცემული, რომ ორი გზა არსებობს კითხვების დასადგენად. პირველი, გამოვიყენოთ ხელოვნური ინტელექტისთვის წინასწარ შედგენილი ეგრეთ წოდებული პრომპტი, სიტყვები, რომელსაც ჩავაგდებთ ნებისმიერი ხელოვნური ინტელექტის ჩატში და იმ თემაზე, რა თემაზე ჩვენ კითხვა გვინდა მოამზადოთ ვიქტორინისთვის, შესაბამის ფორმატში მოამზადებს კითხვებს, ესე ვთქვათ, ჩატი. თუმცა უნდა ვაღიარო, რომ ასეთი ფორმატით ჩატთან მუშაობას გარკვეული დრო სჭირდება, იმისთვის, რომ კონკრეტული ხელოვნური ინტელექტი, კონკრეტული ჩატი მივახვედროთ თუ როგორია ჩვენი ფორმატი. თუმცა იცით, რომ ეს ფორმატი არის ესეთი, რომ ყოველი კითხვა იწყება დიეზით, დანარჩენი კითხვები იწყება, ესე ვთქვათ, ანუ ყოველი კითხვა დიეზით, პასუხები ფიფქით და ორი ფიფქი გვაქვს, ესე ვთქვათ, იმ ადგილზე, სადაც უკვე სწორი პასუხი არის. ამიტომ იმისთვის, რომ ასე არ იწვალოთ თქვენ, თუმცა არჩევანი თქვენზეა, შეგიძლიათ უკვე წინასწარ გამზადებული ჩატი გამოიყენოთ, ChatGPT-ს, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ედონი მოამზადებ, რომელსაც დავარქვი სასკოლო ვიქტორინა. და ამ მიმართულებით გადავალთ, აი ჩატზე გადავალთ თუ დავაწვევით აი ღილაკს, სადაც GPT აწერია, დავაწვევით ამ ღილაკს, თავიდან წამოვათ გაფრთხილება იმის შესახებ, რომ რაღაც გარე საიტზე გადავდივართ, ამას არ მივაქციოთ ყურადღება, გავაგრძელოთ და ჩვენ მოხვდებით, ესე ვთქვათ, სასკოლო ვიქტორინის ედონში, ანუ დანამატში. აქ პირდაპირ შეგვიძლია ჩვენ ტესტი დავაგენერიროთ ნებისმიერ საკითხზე. შეგვიძლია მივაწოდოთ ფაილი, შეგვიძლია მივაწოდოთ უკვე ჩვენ გამზადებული ტესტი ჩვენს მიერ ან სხვა ხელოვნური ინტელექტის მიერ და რამდენიმე წუთში გადაგვიყვანს ჩვენს ფორმატში. ახლა საცდელად მაგალითად დავუშვათ, გვინდა ვიქტორინა ჩავატაროთ სალამურას. ამისთვის ავტვირთოთ სისტემაში სალამურას ნაწარმოები. აი ეგ არის ნაწარმოები. და დავუწეროთ, რომ ხო მომიმზადე 15 კითხვიანი ტესტი. დავაწვევით აი ღილაკს. ძალიან სწრაფად ამზადებს აი ამ კითხვებს. აი მაშინ შემოგთავაზებს, რომ გვინდა რომ თუ არა ტექსტურ ფაილად ჩამოიტვირთოს, დიახ უთხრათ და დავეთანხმოთ. ერთ წუთში ფაილიც მზად იქნება. შეგვიძლია უკვე ჩამოვტვირთოთ ფაილი. ნახოთ ამ ჩამოვტვირთული ფაილი, აგერ არის სალამურას ტექსტი. Ctrl+A და Ctrl+C დავაკოპიროთ. დავუბრუნდეთ ჩვენ ვიქტორინის პროგრამას, მთავარ მენიუს, გადავიდეთ კითხვების იმპორტზე, აქ არის კითხვების გადახედვის რეჟიმი, გადავიდეთ იმპორტზე, აქაც Ctrl+A გამოვხოთ, Ctrl+V ჩავსვათ, ან შეგიძლიათ მენიუთი გააკეთოთ იგივე, დავაწვევით ღილაკს იმპორტი და ამიერად აიტვირთა ეს კითხვები. ამის შემდეგ მოგხსენებათ, რომ შეგვიძლია გადავიდეთ რედაქტორში, გადავხედოთ ამ ჩვენ კითხვებს და ნებისმიერი კითხვა შევცვალოთ, დავამატოთ, აქ შეგვიძლია სურათების დამატება და ასე შემდეგ. ერთ ვიტყვით, სულ რაღაც, ესე ვთქვათ, 1 წუთის
რამდენიმე წუთის საკითხია კითხვების შედგენა. კარგი, ეხლა მეორე ვარიანტი გამოვიყენოთ, მაგალითად უკვე ერთი მომენტი აქვს, ეხლა აი ამ add-ons ის არ ეყრდნობა ChatGPT-ის ბოლო ვერსიას, ანუ იმ დავალებას, რასაც ქვია, რომ ტესტი სასკოლო ვიქტორინის ფორმატში მოამზადოს, ამას პირნათლად ასრულებს, მაგრამ რაც შეეხება რთული ტესტის შედგენას და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში შეგვიძლია სხვა ჩატებიც გამოვიყენოთ. მოდი, ესე ვთქვათ, ავიღოთ ახლა ერთ-ერთი დავალება, მაგალითისთვის გვინდა ჩვენ მოამზადოთ ტესტები ვიქტორინისთვის, მაგალითისთვის Codewars აქვს ესეთი დამხმარე კურსი, სადაც არის გაკვეთილები და ამ გაკვეთილების მეშვეობით შეუძლიათ სტუდენტებს ისწავლონ, ესე ვთქვათ, პროგრამირების საწყისები. აქ შესაძლებელია მასწავლებლის დახმარებაც და მხარდაჭერა და გაკვეთილზე ამის გამოყენება უშუალოდ. დავუშვათ, გვინდა რომ აი ამ მიმართულებით შევადგინოთ კითხვები. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ეს ბული, ჩავუგდოთ ბატონო ჩვენს ხო? მომიზადო 10 კითხვა. მისამართიც მიცემულია, აქ ხელსაწყოებში, რა თქმა უნდა მოვნიშნოთ, რომ ვებშიც მოიძიოს და მიცეთ, ესე ვთქვათ, აი მომიმზადა უკვე 10 კითხვა. დავაკოპირებ ამას. ეხლა აქ რო არ ვიწვალო იმაზე, რომ ამან შესაბამისი ფორმატი მიაქვენ მაქვს, ესე ვთქვათ, ეს გაცვლილი GPT, ჩავაგდებ აქ. და ეს ავტომატურად გადამიყვანს შესაბამის ფორმატში. აი, ერთ წუთში გადამიყვანა უკვე ეს, ანუ პრაქტიკულად ინტერნეტში განთავსებული ვიდეო და ვიდეო გაკვეთილების მიხედვით ხელოვნური ინტელექტით შევადგინეთ ტესტი. აი ესე ჩვეულებრივად შემიძლია უკვე გადავიტანო სისტემაში, დავაკოპირებ, შემიძლია აი ამ თავაზობს რომ ჩამოვტვირთო ეს ფაილი. ზოგადად თუ ჩამოვტვირთავთ ფაილს ეს ცუდი არ არის, იმიტომ რომ შეგიძლიათ მე ეს ფაილები შეინახოთ სადმე, ან კომპიუტერში, ან ინტერნეტში. Online სათავსოში და შესაბამისად ნებისმიერ დროს შეძლებთ აი ამ ფაილის გამოყენებას. ეხლა დავბრუნდები ისევ ჩვენ პროგრამას, სასკოლო ვიქტორინის პროგრამას და ნახავ აი სასკოლო ვიქტორინის პროგრამა აქ მაქვს ეხლა ძველი კითხვები, დავუშვათ წინა კითხვებს წავშლი და ახალ კითხვებს ჩავტვირთა. განმეორებით. გადავალ ახლა კითხვების იმპორტზე. ჩავსვამ ისევ. გავაკეთებ იმპორტს. აი უკვე პროგრამა მზად არის უკვე 10 კითხვით, მაგალითად კონკრეტულად აპლაბის პროგრამირების მიმართულებით. გადავალ მთავარ მენიუში, გადავალ თამაშის საწყობაზე და უკვე ჩაიტვირთება ჩვეულებრივად კითხვები. აი პირველი კითხვა. მომდევნო კითხვა და ასე შემდეგ.
აი ეს იყო სულ.